ზაფხულის ერთ მზიან დილას გიული ბებომ პატარა გიოს ხელი ჩაჰკიდა და უთხრა: მოდი დღეს ზღვა ვნახოთ. გიოს თვალები მზესავით გაუნათდა. ზღვა მისთვის უბრალოდ წყალი არ იყო. ეს იყო დიდი, ამოუცნობი საიდუმლო. მატარებელში ბებო გიოს მშვიდად უყვებოდა, რომ დედამიწის დიდი ნაწილი წყლითაა დაფარული. გიო ფიქრობდა: მაშინ თევზები ალბათ ყველაზე იღბლიანები არიან. ბებოს და გიოს ზღვის ტალღები თითქოს ჩურჩულით ესალმებოდნენ. ბებო, რატომ არის ზღვა მარილიანი? ბებომ აუხსნა, რომ მდინარეებს მთებიდან მოაქვთ მარილი და მინერალები. წყალი ორთქლდება, მაგრამ მარილი რჩება. გიომ თითი წყალში ჩააყო და დაასკვნა: ცოტა სუფს ჰყავს, მაგრამ მაინც ზღვაა. მეორე დღეს ქვიშის ციხე ააშენეს. გიო სერიოზული სახით ამაგრებდა კედლებს, თითქოს ჭადრაკის სვლას გეგმავდა. უცებ პატარა კიბორჩხალა გამოჩნდა და გვერდულად გაიქცა. რატომ დადის ასე? ბებომ აუხსნა: ზოგჯერ სხვანაირი გზა ყველაზე სწორი გზაა. საღამოს ტალღები უფრო ძლიერად მოძრაობდნენ. გიული მაჩვენა როგორ ქმნის ქარი ტალღებს და როგორ ეხმარება მთვარე მოქცევასა და მიქცევაში. გიომ ცას ახედა. მთვარე შორიდან, მაგრამ მაინც მეგობრავით ანათებდა. იმ დღეებში გიომ ბევრი რამ ისწავლა, რომ ბუნება სავსეა პასუხებით, თუ კითხვების დასმა არ გეზარება, რომ ჭადრაკშიც და ცხოვრებაშიც სლა წინასწარ უნდა იფიქრო და რომ ზღვა დიდია, მაგრამ ადამიანის გული შეიძლება უფრო დიდი იყოს. ბოლო დღეს გიომ ქვიშაზე დაგდებული ბოთლი აიღო და ურნაში გადააგდო. გიულიმ არაფერი უთხრა, მხოლოდ გაუღიმა. ზოგჯერ სიჩუმე საუკეთესო ქებაა. როცა შინ ბრუნდებოდნენ, ზღვა ისევ შრიალებდა, თითქოს ეუბნებოდა: დაბრუნდი პატარა მეცნიერო და არ დაგავიწყდეს თუ ბუნებაზე იზრუნებ, ბუნებაც ზრუნვით გიპასუხებს. ეს პატარა ანიმაცია გიოსთვის, სიყვარულით მამიდასგან.